აინტერესებს ახლა ის ხაზი, ორი ადამიანი, უკვე ხანში შესული ადამიანი და მათი ურთიერთობა, ქალის და მამაკაცის, ეს რაღაც სიმბოლოა სიყვარულის. მე შენ მჭირდები, ეუბნება მამაკაცი ქალს. არის ეს, ადამიანებს ჭირდებათ ერთმანეთი, ადამიანებს ჭირდებათ სიყვარული. და ძალიან ესეთი ხაზია, ესეც ძალიან გრძნობიარე ხაზია ჩემთვის. ხო, და ჩემთვის ეს როგორც ხდები, იმიტომ ეს სხვათვის ერთი რეალური ისტორიაა. Well, Zaira Arsenishvili's megobar, ratkomda sakhelebs me matsas ratkomda. Ai Zaira Arsenishvili's ertkhnier megobars sheemtkhva, rom ert dges daureka 17 წლის რო იყო და მაშინ რო იყვნენ შეყვარებულები, აი იმ დროინდელმა შეყვარებულმა, ასე თქვა და იმის მერე მათ შორის გაიბა ორივე იყო მიჯაჭვილი თავის ბინას და მათ შორის გაიბა ესეთი სატელეფონო რომანი, ზაირა მამაზე მოთხრობაც დაწერა და აი ეს გახდა ჩემთვის საფუძველი აი იმაზე ფიქრის, რომ აი იმას სულ არ აქვს მნიშვნელობა, არც ას აქვს მნიშვნელობა, არც იმას რა ფიზიკურად რა ურთიერთობა აქვს ადამიანებს საბოლოოდ. აი მთავარია ის რაღაც სულიერი ძაფები, რომელიც შეიძლება აკავშირებდეს ორ ადამიანს და ეს ფერფლიდან აღმდგარი სიყვარული, ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი რამაა, რომელსაც ახლავს ყველაფერი. აი ეს ახალგაზრდული ვნებებიც, ეჭვიანობა, სასაცილოებიც არიან, აი უნდა იყოს სასაცილოები, მაგრამ საბოლოოდ ეს ის მაღალი რამ არის, რისთვისაც ვცხოვრობთ ამ ქვეყნას. და სხვა ჩვენს მან იმის ციტატაც აქვს, კოკო შანელის ციტყვებია შესანიშნავი, რომ სიბერი არ გიცავს სიყვარულისგან, მაგრამ სიყვარული გიცავს სიბერისგან. შესანიშნავი. ესეც მინდოდა რომ ყოფილიყო, რომ ეს სიყვარული მართლა გიცავს.